ფანჯრების დონემდე. ეს არის სასწაული ბატონო პრეზიდენტო. მომუშავებენ გავიცდეთ ეს. სამსვლაში ემუშაობა არის, ანუ ეს სასწაული. თითქმის ამოსული. იცით ეხლა ხო? აი აქ ის ახალი სულ გაქვს. ხო. ანუ გუმბათი ამოსულია და ახლობით 3 მიტრი შეგვიძლია 20-დან 15-დან მთლიანად ხედიოთ. შუშა იქნება? აი დაბლა. საფულავი. არა, საფულავი ატრესული იქნება, ანუ აი ტიბიანი გადაიკურება. იქნება ორი სართული ან ხარი. იუნესკო საბოლოოდ დამტკიცებულია ყველაფერი პრობლემა. შეთანხმებულად ბატონო პრეზიდენტო, აგრეთის ტაძარი გვექნება იუნესკოს. საქართველოში. ქართული ხალხის ოცნება და ამაში თქვენ ახართ. მე 27 წელი აქ მუშაობ რესტავრატორება. 27 წლის განმავლობაში ყველა ასეთია. ყველა უპირდებოდა. ერავინ ვერ გვაგვიდა. დიდი მადლობა ბატონო. ჩვენ ვალი ქონდა ეს თაობების მაშინ.